Tad pārpliegu, ko es sākartvēlošu iedžgūpi, sūrām dīrīmē cūtīs cīnies tumurāt pīlīs. Es īnīkvēl sāgām uz Dīnamo arēnēzē koncerts gamartāvē. Dī pārpliegu sākartvēlošu iepēstīvālīs pīlīs jau pēnējā arī spārgļēpšī čāmovītē. Taču viņi korespondē Dītāmar Dāra, Hojlidzējumu kopēbā aeroportšī. Tāmar, tu arī anumēt gulšē matki urebīts. Diak Nino ჯგუფ დიფარფლის წევრებს საქართველოში ძალიან ბევრი გულშემატკივარი დახვდა. ჯგუფი დიფარფლი კი საქართველოში რამდენიმე წუთის წინ ჩამოფიდა თვალ დინამო არენაზე, ზუსტად 10 ნახევარზე გამართავენ გრანდიოზულ კონცერტს. დიფარფლის კონცერტი კი საქართველოში თბილისის ოფენი არის ფარგლებში ტარდება, რომელიც ხოლ ზუსტად 5 საათზე დაიწყება და 7 შემსრულებლის კონცერტს უმასპინძლებს. ჯგუფ დიფარფლის სოლისტი ანგელანი საქართველოში უკვე მეორე იმყოფება და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი კონცერტზე, როგორც ძველი ჰიტები, ასევე ახალი კომპოზიციები. ეს ლაინაპს სხვა ევროპულ ქვეყანაშიც სიამოვნებით აიღებდა ნებისმიერ ფესტივალს და ეს არის რაღაცნაირი გადამწყვეტი არა ჩვენი კომპანიისთვის გამოიწვია და ჩვენი თქვა პარტნიორების არამედ საერთოდ ქვეყნისთვის რომ რაღაც მსოფლიო მუსიკალურ ასე ვთქვათ იმაში ჩავებათ რა ქვია და მოეხსნა საბურველი ჩვენ ქვეყანას აქ ხალხმა დაინახოს რომ შეიძლება და ტურში წინასწარ სანამ წამო გაგვაგებინოს რომ აგუტინის დიეტაზე არ დავშდეთ ანუ ამიტომ ეს არის ძამუშოვანი ამბავი. დღეს გაივლიან სტადიონზე sound checks და ეს პრე-ფესტივალის მოსამზადებელ ოპერაციებს. იმედია რომ ის იმ საუკეთესო ტრადიციებს როგორც ეგ ბენდი ატარებს კონცერტს, ხვალას ასეთ შოუს ვიხილოთ. ჯგუფ დიფარფლ საქართველოში ძალიან ბევრი თაყვანისმცემელი აღმოაჩნდა. ისინი დინამო არენასთან შეიკრიბნენ და შემდეგ თბილისის აეროპორტში დახვდნენ საყვარელი ჯგუფის წევრებს. ჯგუფი დიფარფლის წევრები 4 საათ გამართავენ პრესკონფერენციას და ჩვენ შემდეგ გამოშვებაში უფრო დეტალურ ინფორმაციას მოგაწვდით თუ როგორი იქნება დიფარფლის კონცერტი საქართველოში. დიდი მადლობა, ეს დაკო დარახველიძე.